ქარი ქრის ვერხვებში ფრანგი დრამატურგის ჟერალდ სიბლეირასის ყველაზე პოპულარული პიესა. მისი გმირები ყოფილი სამხედრო პირები არიან, რომლებიც მოხუცებულთა თავშესაფარში ცხოვრობენ. ისინი ვერ ეგუებიან სიბერეს და კარჩაკეტილობას, სიცოცხლის გაგრძელებასა და თავისუფლებაზე ფიქრობენ. ეს თემა ალბათ არასოდეს არ მოხვდება, ეს თემა მეგობრებზეა. მეგობრებზე, რომელიც რასოდეს ვერ დაშორდებიან, ვერც და არც. რა კამათიც არ უნდა მოხდეს მათ შორის, ჩვენ სულ ხედავთ, რომ სულ რაღაც პროცესში, რაღაც კამათში არიან, მაგრამ ასე ამოწყობილი მათი ცხოვრება, რომ ისინი სულ ერთად იქნებიან. ამისი არ რა ჩაიდინეთ ესეთი, რომ ისტორიაში გინდა დარჩეთ. მე მონაწილეობდი. Мы вам штоплём там же. Эвакуация, здравствуйте. Мы чем спос задавши и парыши. Садик выкави, мы вас перепевнули. Рогоре шинодат германелепс парыши ром шемодиодне. Вала гайзахода, сад арис Густави. Ваис Густав, ваис Густав. Пьесис гмираби, амбициури эксцентрикосები არიან. მათი თვითირონია უმოწყალოა, ხოლო ოცნებები გულუბრყვილო. ეს სპექტაკლი არის ჩემი აზრით მაგალითი ზუსტად იმ ასაკის ადამიანებისთვის, რომელიც რაღაც ყოველდღიურ რუტინაში ცხოვრობენ, ყოველ დღე ერთნაირ ცხოვრებაში. ის რომ ჩემი გმირი კონკრეტულად თავიდან ბოლომდე, თუმცა შემდეგ ბოლოში აღარ, მაგრამ ფერნანის გამოაკეთებს ყველაფერს. ფერნანი, იმიტომ რომ ის 25 წელია აქ არის და ფერნანთან ერთად, მე მგონი 16 თუ რაღაც ერთად არიან და ძალიან კარგი მეგობრები არიან. ამიტომ ის 6 თვის შემოსული გუსტავი ჯერჯერობით მისთვის ამოუცნობი, ამიტომ მასთან აქვს კონფლიქტი. თუმცა ხვდება, რომ ძალიან საინტერესო ადამიანია და ხვდება, რომ ის გარეშეც, რადგან ერთად არის, სულ ერთად არიან, ვერ ძლებენ ერთმანეთის გარეშე და საინტერესო სწორედ ესაა, რომ ხშირად ისინი კონფლიქტობენ და ამით ცხოვრებას საინტერესოს ხდიან. იცნობდა ჰასანის საგმირო საქმეებს, ხვალ მისი სახელი გასწდება ჰაერებს, ასე რომ გვინათებს მომავლის გზას. ჰასანის გულია და ავადსა. როგორ გითხრათ, თავისებურია, ცოტა ამაყი, ცოტა დიდგვაროვანი, ამ დროს ძალიან თავმდაბალია ბუნებით. ძალიან ფაქიზი ბუნების. მე უბრალოდ ასაკობრივად როცა როს ვაწყობთ და ვაგებთ, ანუ იქ რაღაცა არის ისეთი დეტალები, რომელსაც ძალიან ყურადღების მიქცევა უნდა, მოიხსენებათ, ეხა 30 წლის ადამიანის სხვა ტემპო რიტმით აქ ცხოვრების შინაგანი გრძნობათა ბუნება სხვანაირად მოწყობილია. ჩვენთვის ახლა ყველაფერი რთულია, ყველაფერი. გაცილებით რთული საპოვნელია ადგომის მიზეზ დილი. ფედრე ამ ქრის სკულპტორის ჩვენთან ერთად აქეთ იქეთ დაევა. მე მიყვარს ეს პერსონაჟი, ძალიან ტრაგიკული ადამიანია, თუმცა ძალიან მოსიყვარულე. უბრალოდ თავისებური ციკები აქვს. ეს ცოტა ფსიქოლოგიურიც არის ომისგან მოყოლილი, თითქოს ყველას თავისი სამივე პერსონაჟს ახასიათებს ეს და ამას ვერ გადავუვალთ. ომის მინეთ
ესე იგი, ისინი ყველანი აი ამ ტერასაზე გადმოინაცვლებენ. ავტომატურად თუ კი მთავარ ტერასას დახურავენ, გადმოინაცვლებს ყველა ამ ტერასაზე. ამ ტერასაზე? აი ანი შეშახებ ხოლ ახლა გეუბნები. ეს ყველი მხრიდან უპასუხის მგავა შეხსიებია. ჰა? ია. ეს არიან პლუსი და მინუსი. გამანეიტრალებელი ვარ ყოველთვის მე. აბსოლუტურად, იმიტომ რომ ყველა ვარიანტში რაღაც შვალედი უნდა იყოს გამოძებნილი, რომ აი ამ ორ ადამიანს, რომელიც ყველა სამთავეს სიგიჟემდე კაი გაგებით. მამაკაცები არიან, უყვართ, რატო იცით, აი ომი აქვთ გადატანილი. იციან რა არის კაცობა, მეგობრობა, ძმაკაცობა. ახლა ფრანგული სპექტაკლი დავარქვათ, თუ გინდა ესპანური დავარქვათ, ყველას თავისი არის, მაგრამ ჩვენ მაინც ჩვენი ჩავდეთ არა თითქმის ქართული, მაგრამ ვეცადეთ, რომ აი ეს ყველაფერი მიგვეტანა მაყურებელზე, როგორც მიტოვებული ხალხი. გამოიყენენ საზარბაზნე ხორცეთ, თათო ამბობს, რომ მე იქ ვიყავი, მე ვამბობ, რომ მე პოლკოვნიკი ვარ, ისაა პოლკოვნიკი თუ რაღაც, მაგრამ ეხლა აღარავის აღარ ჭირდება, რომ გავავლოთ პარალელი. მთელ მსოფლიოში ასე არ. ასე არ! ფერნალე ისევ გაიტიშა. არ შეიძლება, გონება არ დაკარგოს შუა წინადადებაში, სოცარ კვეთილებაში მაგდებზე. მე მინახავს აი ამერიკაში, ვიეტნამში მონაწილე ვეტერანები, რომლებიც ახლა იქ იმას არ ქვია მიტოვება, მაგრამ მიტოვებული არიან, იმიტომ რომ არავის არ ჭირდებათ ის იქაური ცხოვრება. შვილები თავს არ იწუხებენ ასეთი ხალხის, ჩვენ რო თავზე გადავყვებით და უნდა გადავყვეთ, რა თქმა უნდა. და აი ეს მარტოობა, სამი კაცი ავსებს ერთმანეთის სიმარტოვეს. აი ეს გამუდმებით ხალხებს ქარი მის განწერული. აქ ჩამიც არის. აი უკვე ექვსი თვეა აქა. ვერხვების განწერულებს გამუდმებით ხალხებს ქარი შეგონება მუდმივი კომედების მექანიზმია. თავშესაფრის ტერასაზე ყოველდღე ხვდებიან ერთმანეთს და გაქცევის გეგმას აწყობენ. სამი კაცი არის, რომელიც უყურებს აი იმ გორაკს, სადაც შრიალებს და რომელიც არის სილამაზე, სითბო, თავისუფლება და წასვლა, რა უნდა არაფერი. აი აქედან სიტყვაზე გეუბნებით, კარებამდე რო გახვიდე, მაგრამ არა აქვს თავისუფლება, რო წავლიან ყველაფერს დაკარგავენ, თბილ ადიელას, პლეტს, თავის საწოლს. მაგრამ ამის დაკარგვა ჯობია, ვიდრე ღირსების დაკარგვა. ღირსებაზეა და მათ თავისუფლებაზე ლაპარაკი. რა თქმა უნდა, ბებრები არიან, მაგრამ ბებრებმა ჩვენც დავბერდებით მერე და მაშინ ჩვენც უნდა მოგვისროლონ მოსასროლი ხალხი, არავინ არ არიან ქვეყანას. ინე ვერხვები, ინე ვერხვები, ავიდეთ მახლა, შევცვალოთ ყოველდღიურობას. გახსენებ, შეგახსენებ, რომ აქ სულ ცოტა ხანში ეს ბენეფიციარები მოვლიან და დაიწყებენ ბუკინგს. ინე ქარი, ინე ვერხვები, ინე. რა არის ეს ამ სპექტაკლის მორალი? ჩემის აზრით არის ის, რომ არასდროს არ არის გვიან დაიწყო ცხოვრება და ყოველთვის შეგიძლია საინტერესო გახადო ცხოვრება. და თუ იმ რუტინას ვერ ცილდები, რომელშიდაც შენ ხარ, მაგრამ არის ერთი გზა, რომელიც არ იცი რა მოგივა იმ გზაზე, გადარჩები თუ ვერ გადარჩები, მე მგონია მაინც ღირს გარისკო და შენ თუნდაც არ გადარჩე, მაგრამ იმ რუტინას უნდა მოცილდე, იმიტომ რომ ცხოვრება გახადო საინტერესო. მე ასე მიმაჩნია ყოველ შემთხვევაში მორალი ამ სპექტაკლის. უნდა დავიწყოთ გზის აი ამ პატარა მონაკვეთით. აი აი ასე. შემდეგ მე 4 კილომეტრზე უნდა გადავჭრათ დღით. აი გზას მოვჭრით, თუმცა გავავთ ისევ ძველ გზაზე. სადაც საშუალება გვექნება შევიშველოთ სოციალ ეპოჩეში. სოციალ ეპოჩეში.
აჰა, უკაცრავად. თქვენ ხელმძღვანელობთ ამ ოპერაციას? მეგობრიე, მიუხედავად იმისა, რომ პიესის გმირები მსოფლიო ომის ვეტერანები არიან, მათ ბუნებაში არ დევს სისასტიკე და დაუნდობლობა. პირიქით, ისინი თავის გულუბრყვილო ოცნებებით და ერთმანეთისადმი ბავშვური დამოკიდებულებებით მაყურებლის სიმპატიას და თანაგრძნობას იმსახურებენ. ომ გამოვლილ ადამიანს უფრო მეტი სიცოცხლის მოყვარეობა გააჩნია, ვიდრე აქ დარჩენილებს ჩემის ჩათვლით, რომელსაც ომი არ უნახავს, არ უნახავს ტკივილი, არ უნახავს შიში. იქ შიშიცა და იქ არის ადამიანური თავგანწირვა, მეგობრისთვის თავგანწირვა. აი ეს თავგანწირვა და მიტო ვერტოვებენ ერთმანეთს ესენი. არც ერთი მებრძოლი არ მინახავს, რომელსაც კიდევ ერთხელ უნდა განიცადოს ის კოშმარი, ის საზიზღრობა, რაც მან გამოცადა. მე უნდა ეშეთავში და ფერმანი უნდა იდგეს შუაზე. Ти, ах ты, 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 ах ты,
ესენი ის ხალხი არიან, რომლებმაც ყველაფერი ორი ომი აქვთ გამოვლილი და არც ერთი არიან პატარა, პოტპოლკოვნიკი, პოლკოვნიკი და ასე შემდეგ. იმ პერიოდში, რა პერიოდშიდაც აი ეს პიესას ვთამაშობთ იმ დროს, ასე უცებ არ არიგებდნენ რა, რაღაცა ქონდათ გაკეთებული. კაციც მოუკლავთ, მამასა აქვს მოყოლული ჩემსას, მამა ჩემს როს ე ბაბუა ჩემს რო შეეკითხა მეორე მსოფლიო ომამდე, რომ რამდენი გერმანული ყავს მოკლულიო და არ თქვა. კი ვერ თქვა, არ თქვა, რა შენი საქმეა. იმიტომ რომ ომში კაცის მოკლა, ეს არ არის ბოდიშით და თუ ვინა ხათამი დაკალი ისიცაც უდავი. თავცნელი, იმიტომ არიან ესენი ერთად. იმიტომ ვერ იტყვიან, ვერაფერს. იდეა ასოცხლებთ მათ, ოცნება. რაღაცისკენ სწრაფვა. ეს ერთიანებთ მათ. ამის გამო არიან რომ ერთმანეთს უფრთხილდებიან. მათ რომ ერთმანეთის გარდა სხვა მეტი ძირფასი არავინ არ აყოთ. ძალიან მნიშვნელოვანია რომ დღეს დამშვიდობების დროს ჩანს რომ აი ხვალ იქნება ოთახიდან რომელიმე რაღაც გამოვიდეს. ძალიან მნიშვნელოვანია დრო ამათვის ძალიან ისეა რა. არის დრო ასაკობრივად რომ ვერც გრძნობ მიდის თუ გაჩერებულია. ჩვენთვის ყოველი წამი, ყოველი დღე უკვე ხვალ. არის ხვალ. მაგრამ ჩვენთვის ხვალ არა დღეს, დღეს, დღეს. დროის ტემპორიტმი აჩქარებულია უფრო. რაც უფრო ცოტა გრჩება, მით უფრო ჩქარდება ტემპორიტმი. მით უფრო ბევრი გინდა მოასწრო და ნახო, რაც უფრო ცოტა გრჩება. შეხვედრამდე. შეხვედრამდე. დასულია მისი საქმე. დასული. შეიძლება შეიცვალოს ადამიანის ხასიათი, მაგრამ არსი არ იცვლება. მათი არსი იყო ეგეთი. ეს არიან დაკარგული გმირები. პირველი მსოფლიო ომის გმირები, დაკარგული. რომელსაც არ იცნობს ხალხი, მოსახლეობა. ასე ხო ხდება სულ. კი, რაღაცნაირად ჩვენ ალბათ სულ ვიხსენებთ ამ გმირებს, მაგრამ სინამდვილეში აწყო ჩვეულებრივ ცხოვრებაში ისინი სულ დავიწყებული არიან. ალბათ სხვანაირადაც ვერ მოხდება და ეს პერსონაჟებიც არიან დავიწყებული გმირები. ამანე!
გავსაღოთ, ან არც ერთი იდეა. ვია. ან ოთხივე, ან არც ერთი. ოთხივე? ვია. ვინ ოთხივე? დაღლიჭა. პიესაში მეოთხე პერსონაჟიცაა ზაღლი. ქვისგან დაკება გუსტავისათვის თანამოაზრე და თანამებრძოლია. ეს ზაღლი მათთვის არის იდეა, მათთვის არის მეგობრობის სიმბოლო, მათთვის არის აი ერთმანეთს შეიძლება ეკამათებიან, მაგრამ აი ზაღლთან ურთიერთობაში ყველა სიკეთეს მისკენ ნავლი. იდეაში ის არის ჩვენი ერთ-ერთი წევრი, რომელიც აქ ჩვენთან ერთად ისე გაქოვებული და გვინდა რომ მას ჩავბეროთ სული. ის უნდა წამოვიდეს ჩვენთან ერთად. იმდენად ცოცხალია არსებად მიაჩნიათ, იმიტომ რომ მათი სული გადაეცა მას და ის როგორც ცოცხალს ისე უყურებენ ამ ძაღლს. რა უნდა მოვიფიქროთ? თავისი თქო არ გამოგვეკიდება, ის ხომ ქრისაა. ფორმლებიან ფიცაგნახზე რომ შევდოთ, აი ისე როგორ სხვა მეხი და ვინ ათრებს? უსვამი, ეს ის ზაღლია. შენი იდეა. უცხო ენაზე შექმნილი პიესის დარგმნა დიდ უსტატობას მოითხოვს მთარგმნელისაგან. არ უნდა დაირღვეს ნაწარმოების ლექსიკა, მელოდიკა და დინამიკა. ვერხვებზე ნინო მაღლაკელიძემ თეატრის ლიტერატურული ნაწილის განგესთან გვანცა ჯავახაძესთან ერთად იმუშავა. ჩვენ ოჯახით ერთად და ერთად თარგმნიდით. ის მთავაზობდა მე ძალიან ბევრ ვარიანტს, როგორ შეიძლება ამ წინადადების გადათარგმნა, ამ სიტყვის გადათარგმნა. ხოდო ძალიან დიდი დრო დავხარჯეთ თარგმანში. საბოლოო ჯამში მე ვფიქრობ, რომ ქართულად თავისებური იუმორიც აქვს ამ პიესას. მე ვფიქრობ, რომ არ დაიკარგა. Да, рагац моментებში პირიქით უფრო გამოიკვეთა რაღაც მომენტები. ძალიან კარგად ჩაჯდა ქართულ ენაში ეს პიესა. მე მიჭირს ხანდახან ის მომენტიც, როცა მსახიობი ცოტა სიტყვებს გადაანაცვლებს. ცოტა ისაბები ამაში. ეს პირ შემთხვევაში რაღაც სიტყვების გადაანაცვლება ხდება და ну, ყველა სპექტაკლი სხვანაირად ხდება. არ არის რომ გინდა თუ არა, თუმცა რეჟისორი ამის კატეგორიულად წინააღმდეგია, სულ გეჩხუბება, ალბათ ახლა აგერ ხედავ რომ ზის და აუცილებლად გეტყვის საყვედურებს, იმიტომ რომ მე არ მახსოვს, როდესმე საყვედური არ ეთქვას. ყოველთვის გვეუბნება რომ ის ისე არ იყო, ესე არ იყო, ასე არ იყო, ასე არ იყო. უშთა, სოლისებურად მეფრინავე. აი ეს. აი ეს გადამფრენი ჩიტები. აა, ბატები. არა იხმები. ო, სორია, ბატები. არა, იხმები. იცით მე მათ მეხედავ. შევთხოვით ბინოკლი ხომ არ აქვს? მე არა. უშთა. უკვე გამოცდილი მსახიობებისათვის საინტერესო აღმოჩნდა მუშაობა დამწყებ რეჟისორთან, ნინო მაღლაკელიძესთან, რომელმაც ოსტატების ნდობის მოპოვება პროფესიონალიზმითა და შეუპოვრობით შეძლო. თავიდან მოგვეჩვენა, რომ რაღაც ცოტა ისეთი რბილი იყო რეპეტიციებზე, ну, ეთქვა ცოტა მორიდებული იყო. იმიტომ რომ მეც დათოც და ზვიადიც ცოტა ისეთი არა ვართ ადვილად მოსადრეკები, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ სულ ცოტა ხანში მოგდრიკა თავისი შეუპოვრობით, პრინციპულობით. ის კომათი გქონდა, მაგრამ აი სამივე აი დაგვაყენა ფეხიწერებზე რა. მე არ მეგონა თუ ამას მოახერხებ ეს პატარა, უკვე ისეთი თავისი პუნქტუალურობით, თავისი პროფესიონალიზმით. ეს ცოტა ისეთი ცოტა კლანჭების გამოაჩინა, სადაც საჭირო იყო რომ აი როგორიც აი მობილიზება გაგვიკეთა, თუნდაც ის რომ რაღაცას რო ვეკამათებოდით არ გვიმტკიცებდა გინდა თუ არა მასი არ არის, მაგრამ აი ირონიულად გვეტყოდა, აი კარგი გამიკეთე. და ნუ აი ჩვენ ხშირად ვერ ვაკეთებდით, ხშირად ვაკეთებდით, მაგრამ მისი მოცემული ამოცანა ბევრად უფრო სწორი აღმოჩნდებოდა ხოლმე. მიხვდით რომ ჩვენ ამ ადამიანს ბოლომდე უნდა გავყვეთ და დაუჭიროთ. მეტყობა ყოველი კამათის შემოქმედებით კამათის დროს ვივდიოდით ისეთ რამესთან, ისეთ დეტალთან, რომ ცნობდით, რომ ეს ის არის, რომელიც უნდა იქ იყოს. და ამ შემთხვევაში უკვე ან ჩვენ მიხვდით უკან
ან თვითონ გიჯერებდა და შვიათად, მაგრამ გვეუბნებოდა რომ კარგი, აი სტატუსი, ეს კარგი. თელი სპექტაკლი, აი ეს სპექტაკლი რომელიც თქვენ ნახეთ, აი სიტყვა სიტყვით, აი ესე წიეციეთ რომ ეძახიან ურთიერთობებით ააგო. რომელიც ჩვენთვის, რა თქმა უნდა, ჩვენი დახმარებითაც ძალიან ბევრი რამე გაკეთდა, თუმცა აი მანი ცოტა ზუსტად როცა მოდიოდა რეპეტიციაზე რა უნდა. მე აქ მომწონს. აქ მომწონ? აქ მომწონ? არ მიგვერ. სრულიადაც არ მიგვერ. და თქვენაი ხალხს ადაპტაციის საუკეთესო უნარია. შესაძლებელია, შესაძლებელია. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ძალიან დადებითი თვისება, რა? უსტავ. რაიმეზე ნაწყენი ხართ ჩემზე? რა შოდეს? ფიქრობ, ყველაზე მნიშვნელოვანი სცენაზე მსახიობია მაინც, იმიტომ რომ მაყურებელი თუ მოვა მეორედ რომ უყუროს სპექტაკლს, რატომღაც მე ვფიქრობ, რომ ეს მსახიობის გამო მხოლოდ. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია აქცენტი გავაკეთო მსახიობზე. მე ვფიქრობ, რომ ისინი იყვნენ განწყობილი იმისთვის, რომ დამეხმარონ მე და არა იკამათონ, თუმცა კამათებიც ძალიან ბევრი ჰქონდა. უფრო ხმართ რო შევედით მასალაში, როცა უკვე მსახიობს რაღაცნაირად ცოტა ჰქონდა როლზე წარმოდგენა და ჩვენი წარმოდგენები ხანდახან განსხვავდებოდნენ. მაგრამ რაღაც კონსენსუს ვახწევდით. კამათი რა თქმა უნდა იყო, რა თქმა უნდა. არ სადმე თვალი არ დაგინახო. არა, მანდ მე. წასული იყო კაუნაში სპექტაკლს დაგამდა და სამი სპექტაკლი ვითამაშეთ შვიდათ. არავინ არ გშვაყვედურობდა სპექტაკლის დამთავრების შემდეგ. ეხლა შეგვიყვანს ცალკე ოთახში და გვცემს სამივეს. ძალიან მკაცრი ხარ რეპეტიციას. არა. ფიქრობ, მე ძალიან კეთილი ვარ. მადლობა ნინოს, რომ აი ასეთი სპექტაკლი, რომელმაც გრან-პრი აიღო საქართველოს მასშტაბით, თეატრალური საზოგადოების მასშტაბით, ქუთაისმა აიღო და ძალიან ბევრი თეატრი, ძალიან ბევრი კარგი სპექტაკლი იყო იქ წარდგენილი. მოხდა ასეთი ვარიანტი, რომ აი ამ ჩემთვის მოსაფერებელი სიტყვა არის. პატარა გოგომ იმხელა სპექტაკლი გააკეთა და მე მას უოცავ, რომ ჩვენთან არის თეატრში და სრული გულწრფელობით ვამბობ, რომ მართლა ბედნიერი ვარ და მართლა მოხარული ვარ, რომ ეს პატარა გოგო არის. აი აქ ჩვენთან, რომელსაც შეუძლია ბევრი რამე გააკეთოს, მას ცოტა სხვანაირი ხედვა აქვს. ზუსტად იცის დღესაც ნებისმიერ რეპეტიციაზე, სადაც არ უნდა შევიდეს, მის მერე რამოდენიმე სპექტაკლი დადგა უკვე, არა აქ მეორე სპექტაკლი დაიწყო ახლა ქუთაისში დადგმა, დადგა კაუნაში, ფოთში, თოჯინების თეატრში დადგა ძალიან საინტერესო სპექტაკლი და სადაც ნახე როგორც ნახე იყო ძალიან კარგი სპექტაკლები. და ნუ გადაწყვიტა თეატრის ხელმძღვანელობამ და მათ შორის მე რა თქმა უნდა პირველი ვიყავი, ამას დავე თანხმე და ის დღეს უკვე გახდა ჩვენი თეატრის შტატის რეჟისორი. ეს არის 4-5 ადამიანის ნამუშევარი. ჩვენ გამოგვტოვეთ. მე მინდა ნინო ახსენო და ის ადამიანი, რომელიც 24 საათი ჩვენს გვერდით იყო. ჩვენი ტექნიკური რეჟისორი ვახო ამანაციც. გადასარევი ადამიანი პიროვნება. აი 5 ადამიანის ერთობლივი ნამუშევარია და არა მარტო ზვიაცვანაძის, სულხან გოგოლაშვილის და დათორვენიშვილის. ვერ ამას ვერ გამოვტოვებდი, რომ ეს ადამიანი ჩვენთვის მართლა კაი მეგობარი და კაი კაცი არ მეხსენები, რომელმაც ყველაფერი დადო ისევე როგორც ჩვენ აი ამ სპექტაკლის გულისთვის. მე მას მე მივეცი. მე? რა? ამ ქართ მოსახები არ მომხდარა, მაგრამ მე მივეცი. მე? რა მე? მე?
არასოდეს მომიგული რა? არასოდეს, ე, არა. ასე იყო მე მას მემიც. სპექტაკლის მხატვრობა მინიმალისტურია. სცენაზე დგას ტრენაჟორი, სამი სკამი და ძაღლის ქანდაკება. სცენის ზემოთ, ეკრანზე დღე და ღამე ენაცვლება ერთმანეთს. რეჟისორმა და მხატვარმა თამარ გურგენიძემ მსახიობებს დიდი არეალი დაუტოვეს სამკმეთოდ. ხო, ჩვენ ერთად მოვიფიქრეთ. მე ზუსტად ვიცოდი, რომ ამ სცენა ამ პიესას არ ჭირდება დიდი დეკორაცია. მაგალითად სავარჯიშო, ანუ თავიდანვე ვფიქრობდი, რომ იქ ეს უნდა იყოს, არ ვიცი რატომ. და რა თქმა უნდა, პიესაში ძაღლის ქანდაკება არის. სავარჯიშო არ არის, ეს მოფიქრებულია. მაგრამ ამის მეტი უბრალოდ არ ჭირდება. უბრალოდ ეს მსახიობის ისტორია. ჩვენ ვფიქრობდით, რომ აი სივცეზე უფრო აგვეგო ეს სპექტაკლი, ვიდრე დეკორაციაზე. ამიტომ ჩვენ გამოვიყენეთ პარტერი, ეს კედლები, ცოტა იქ გავაშიშვლეთ. მე პირადად ძალიან მომწონს მინიმალისტური დეკორაცია, იმიტომ რომ ამ დროს ნებისმიერ შემთხვევაში ეს ყველაფერი გადადის მსახიობზე. და ძალიან გადატვირთული დეკორაცია, რაღაცნაირად გიფანტავს კიდეც ზედმეტად ყურადღებას და ცდილობ გამოიყენო რაღაცეები შენი მინუსების დასაფარად, ასე ვთქვათ. არის ეს მომენტები ტექნიკურად ხშირად მსახიობებს გვაქვს, რომ გავამართლოთ რაღაც დეკორაციაში და ჩვენ აკაფელი არა გვაქვს, სამი სკამია, არ უნდა დაждდე, არ უნდა ადგე. მეტი არაფერი. მე ძალიან მინდოდა, რომ ბოლოში რაღაც რომ ამოტრიალდეს, ხო და სულ ფიქრობდი, ანუ რომ სცენა უნდა დატრიალდეს, მაგრამ არ ვიცოდი როგორ, რატომ, რისთვის. და ჩვენ ერთად ფიქრობდით, როგორ დატრიალდება ეს სცენა და რა მოხდება მის შემდეგ და რაღაც შემთხვევით აი მოვიდა ეს ფინალი. ეს პიესა, რომელშიც არის იუმორიც და სევდაც. უფრო ეგეთი პიესები. კონკრეტული ჟანრი არ არის, რა თქმა უნდა. ძალიან სხვადასხვანაირი პიესები შეიძლება მოგეწონას. მე აქ მოვიტანე ბევრი პიესა, 7 პიესა მოვიტანე. ხო და იმ 7-ისგან უკვე თეატრმა გააკეთა არჩევანი და მეც და აი ავერჩიეთ ეს პიესა იმ 7 პიესიდან. თემა კი მოეწონათ, მაგრამ აქ კიდე იყო მნიშვნელოვანი, რომ იყო თეატრში მსახიობი, რომელიც შეძლებს ამ როლის გაკეთებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია.